საგარეო უწყების ვებგვერდზე გამოქვეყნდა ინსტრუქცია, რომელიც საზღვარგარეთ ცხოვრებ საქართველოს მოქალაქეებს კიდევ ერთხელ აწვდის ინფორმაციას საკონსულო აღრიცხვაზე დადგომის და 2024 წლის საპარლამენტო არჩევნებში მონაწილეობის მიღების შესახებ. გამოქვეყნებული ინსტრუქცია ასევე ეხმაურება გავრცელებულ ინფორმაციას, თითქოს საზღვარგარეთ ცხოვრები საქართველოს მოქალაქეები საკონსულო აღრიცხვიდან პოლიტიკური ნიშნით არიან მოხსნილი. სამინისტროს განცხადებით, გავრცელებული ცნობების სიმართლეს არ შეესაბამება. უწყების ინფორმაციის თანახმად, საზღვარგარეთ ყოფი საქართველოს მოქალაქეების საკონსულო აღრიცხვაზე დაყენების უმთავრესი მიზანი მათი უფლებებისა და ინტერესების დაცვა. შესაბამისად, საქართველოს მოქალაქის არც საკონსულო აღრიცხვაზე დაყენება, არც საკონსულო აღრიცხვიდან მოხსნა არანაირად არ უკავშირდება მოქალაქის პოლიტიკურ შეხედულებებს, ნათქვამია უწყების განცხადებაში. აღნიშნული ინსტრუქცია, მათ შორის ეხმიანება სოციალურ ქსელებში და სხვადასხვა პლატფორმებზე გავრცელებულ დეზინფორმაციას, იმის თაობაზე თითქოს საქართველოს მოქალაქეები საკონსულო აღრიცხვიდან იხსნებიან პოლიტიკური შეხედულების გამო. საგარეო საქმეთა სამინისტრო კიდევ ერთხელ აღნიშნავს, რომ საკონსულო აღრიცხვაზე მოქალაქეების დადგომა ემსახურება იმ ძირითად მიზანს, რასაც ჰქვია საქართველოს მოქალაქეების უფლებებისა და მათი კანონიერი ინტერესების დაცვა. შესაბამისად, გავრცელებული ინფორმაცია სიმართლეს არ შეესაბამება. გამოიწერეთ ემიგრანტ TV, მოიწონეთ ვიდეო და გაუზიარეთ სხვასაც.